Centerpoint Magnolia საქმის განხილვა დაცვის მხარის მოთხოვნით დღესაც გადაიდო. მიზეზი ადვოკატის გამოუცხადებლობა გახდა. როგორც მოსამართლე მაია შეშიაშვილმა განაცხადა, ჯერჯერობით ადვოკატს გააჩნია საპატიო მიზეზი, რომ სხდომებს ვერ დაესწრება და ის ხუთშაბათს იქნება წარმოდგენილი. ასევე სხდომაზე ბრალდებულმა გურამ რჩეულიშვილმა დააყენა შუამდგომლობა საქმის განხილვის ორი კვირით გადავადებაზე. მიზეზად მისი მამის ვახტანგ რჩეულიშვილის ჯანმრთელობის მძიმე მდგომარეობა დაასახელა. სხდომის გადადებას დარბაზში მყოფ დაზარალებულ მენაშენეთა უკმაყოფილება მოჰყვა. ისინი და ბრალდების მხარე პროცესების ხელოვნურად გაჭიანურებაზე საუბრობენ. Ორი კვირი თვლობ ორი მიზეზის გამო, ერთი მამა შემართა რეალურად ძალიან ცუდათა და მისახედი მყავს და მეორე საპროცესო უნდა გაფორმდეს მთლიანად და მაღაზიას მარტო მე ვარ და მარტო მე მუშაობ. 500 მოწმე არის დასაკითხი. ეს რო ავიღო რო 5 მოწმე დღეში რაც მაქვს პროცესორულად ამის უფლება. მაინც ერთი წელი, ანუ ძალიან ადვილი გასაჭირო გაჭირო მინდოდეს. გვაქვს ეჭვი რომ არსებობს იმის საფრთხე რომ დაცვა სტილოს პროცესების გაჭიანურებას, ეს არის ხელოვნურად შექმნილი მიზეზები, აქედან გამომდინარე ჩვენ რა თქმა უნდა არ დავითანხმებით მათ მიერ შემოთავაზებულ რაიმე საფუძვლებს, რითაც ეთხოვენ პროცესის გადადებას. ჩვენ საბოლოოდ გვინდა გარკვევა, ვართ ნამდვილად მომავლის იმედით რაიმე ბინის მოლოდინში თუ საერთოდ წავიდა ჩვენი საქმე უკუღმა, იმიტომ რომ ესენი ავად მყოფობებს რომ იგონებენ ღამის კლუბებში დილამდე რო არიან ისინი რა ქვია გართული და აქვთ ტაშფანდური გამართული საღამოს უკვე ვეღარ ფიქრობენ რომელ მოწმეს დაუძახონ და ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ რამდენი წელი უნდა ველოდოთ ამ ტაშფანდურს